მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რა გზა გაიარეთ, რა გზას გადიხართ და რა გზას გაივლით. აბა ვნახოთ. რას გეტყვით? ოშო ძენ ტარო. რა გზა გაგივლიათ, რა გზას გადიხართ და რა გზას გაივლით. რა გზა გაგივლიათ, ეს უკვე იცით. რა გზას გადიხართ, ამასაც ხედავთ. მაგრამ აი რა გზას გაივლით, ეს უკვე აღარ იცით, ხო ესეა? კარგით, აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს გზას, თქვენს წარსულს, თქვენს აწმყოს და თქვენს მომავალს? აბა ვნახოთ. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. აი ამ დასათაურებით, ვინც აირჩევს ამ ვიდეოს, შემთხვევით, სრულიად შემთხვევით, შეხვდა მონიტორზე, დაინახა მობილურზე, დააცკაპა და უყურებს, ხო? აი მისთვის არის ეს ვიდეო. გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ყველაზე რეზონირდეს ეს პროგნოზი თუ ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. საჯარო. აბა ვნახოთ ახლა. თქვენი განვლილი გზა, აბა ვნახოთ რა გენიშნებათ, რა რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რამე ისეთ ინფორმაცია წამოვიდეს, ისეთი რამე ისეთი პროგნოზი გითხრათ, რომ გაგიკვირდეთ და თქვათ, რომ უი, ეს როგორ ზუსტად ჩემზე ლაპარაკობს, როგორ ზუსტად ჩემზეა ეს ინფორმაცია, გაგიკვირდებათ. აბა ვნახოთ, თუ არის ასეთი, თუ წამოვა ასეთი ინფორმაცია. აბა ვნახოთ. თქვენი წარსული ვნახოთ, აბა რა გზა გაიარეთ, რა გზა გაგივლიათ, აბა ვნახოთ, რა გზა გაგივლიათ. სუფთასულის ადამიანი, ემოციები, ემოციური ადამიანი, გონიერი ადამიანი, დაღლილი ცხოვრებით ადამიანი, უიღბლო პირად ცხოვრებაში, ცალმხრივი სიყვარული, ცხოვრება რომ იგაქანებთ თავის ჭკუაზე და სულ ბოლოს რო ხვდებით რაშიც არის საქმე, როცა ეს ყველაფერი მოხდება. ეს არის აი ნამდვილი, რაც ახლა აქ ამოვიდა, ეს არის ტიპიური გაკვეთილი, ცხოვრებისეული გაკვეთილი. თქვენ გაიარეთ ცხოვრებისეული გაკვეთილი და მივედით აი აქამდე, რომ მოხდა ტკივილამდე თქვენი მისვლა, სულიერ ტკივილამდე. და როგორც მოგეხსენებათ, განსაცდელი ძალიან კარგად ასუფთავებს ბიოველს, განსაცდელი ჩვენ გვზრდის სულიერად და როიტყვენ აი სულიერების მაღალ საფეხურზე ავდივართ. აი ეს თქვენი წარსული სწორედ აი ამისი ნამდვილი სურათია. ნაბიჯების გადადგმა, ძალიან ბავშვური, ძალიან მიამიტური, აი როიტყვენ აი დაინტერესებული რო ხართ ცხოვრებით, ყველაფერი რო გაინტერესებთ და როგორც ბავშვი რო მიაბიჯებს, ესე მიამიტურად ნაბიჯებს და ვერაცნობიერებს თუ სად მიდის, აი ასეთი ადამიანი იყავით თქვენ. ასეთი ადამიანი. შემდეგ ჩანს უკვე განსაცდელები მოყვება ამას. ჩანს ერთი ურთიერთობა. მერე ჩანს ამ ურთიერთობაში იმედის გაცრუება, თქვენი გამოფიტვა, ნერვული გამოფიტვა, ემოციური გამოფიტვა, რომელიც რაც მოყვება დიდ, იცით რა, ნახეთ როგორ ხდება. დიდი ბედნიერება გეწვიათ. კი ბატონო, დიდი ბედნიერება გქონდათ, ურთიერთობა გქონდათ შეყვარებული, ყველაფერი ხართ რაღაცა პერიოდში დიდი ბედნიერი, მაგრამ შემდეგ ნახეთ რა ხდება. შემდეგ ხდება უკვე ვარდნა, აი ამ ტალღის, ამ ბედნიერების ტალღის და
ამას მოყვება უკვე თქვენი იმედგაცრუება პარტნიორის მხრიდან, ღალატი და სიყვარულის განელება და აი ამის მერე უკვე ხდება თქვენი დათრგუნვა. იტრგუნებით თქვენ ემოციურად და აი ამას მოსდევს უკვე აი ეს კრიზისი, სულიერი კრიზისი ემოციური თუნდაც, რომელმაც დაგაფიქრათ ძალიან ღრმად, ძალიან საფუძვლიანად დაგაფიქრათ. იცით რა არის ახლა? მე ახლა აი ამ კარტს რო ვუყურებ ხო? ეს არის, აი ხო ჯერ ხომ არ გამიშლია შემდეგი პერიოდ აწმყოზე. აი ამითი ეს არის ნიადაგი იმისი, რომ აწმყოში და მომავალში იყოს კარგი ცხოვრება თქვენთვის. აბა ვნახოთ თუ გამართება ჩემი იმედები. და ვნახოთ, ესე იგი, ახლა ჩვენ გავშალეთ წარსულზე. ვიღაცაზე ალბათ რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა, ეს არის საჯარო გაშლა ჩემო კარგებო. აბა ვნახოთ ახლა აწმყო რას მიჩვენებს. აი წარსულზე დაყრდნობით, რა წარსულიც ამოვიდა ოშოძენ ტაროს მიერ. აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ. აწმყო ეხლანდელ რას გადიხართ ეხლა, რა გზას გადიხართ? წარსული იყო მეტად ტკივილიანი, რაც გამოიწვია თქვენმა მიამიტურმა ნაბიჯებმა, ცხოვრებაში გაუფრთხილებებმა, წინ დაუხედავმა ნაბიჯებმა. ვნახოთ. აწმყო ნახოთება. აი ეს არის ცხოვრება. ხან ტირით, ხან ვიცინით, აი ეს არის. მაინც ღირს, იცით, მიუხედავად ამ ტკივილებისა, მაინც ღირს სიცოცხლე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი სწორედ ეს არის ხიბლი სიცოცხლისა. რომ ხან ვტირით, ხან ვიცინით. აი აწყო არის გაგრძელება იმ წარსულისა, რაც წეღან გითხარით. თქვენ მოდიხართ აზრზე, ყველაფერს აცნობიერებთ და ენერგია მოდის ერთი ორმაგად, ხალისი, რწმენა. ჩანს უკვე აქ თქვენი სიხარული. უკვე იცით რა არის, აი როგორ როგორ ფენიქსი რო აღდგება ფერფლიდან, ხო? აი ისე. ისეთნაირად უკვე ხალისობთ თქვენ, მოხვედით აზრზე. ეხლა უკვე მოწიფული ხართ. მოწიფული აი ამ წარე გამოცდილებებიდან. თქვენ გაუშვით წარსულში ტკივილი და თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი, ახალი პერიოდი. სამყაროს თანადგომა, ღვთის თანადგომა. თქვენ აცნობიერებთ თქვენს წარსულის ნაბიჯებს. აი ნახეთ, თქვენ აცნობიერებთ და გინდათ რომ აი კიდევ ბოლომდე განთავისუფლდეთ. კიდევ ვერ ხართ ისე განთავისუფლებული. აი რაც გადაგიტანიათ, რაც გადაგივლიათ. ეს იყო აწმყო. აბა ვნახოთ ახლა მომავალი. ეხლა მომავალი, აბა ვნახოთ. მომავალს რას გიჩვენებთ, აბა? რას გიჩვენებთ მომავალს ოშოძენ ტარო? როგორი მომავალი გექნებათ თქვენ აი ამ წარსულზე, ამ აწმყოზე და მომავალიც როგორი იქნება? აბა ვნახოთ. წარსულზე და აწმყოზე აგებული თქვენი მომავალი. წარსულზე და აწმყოზე აგებული თქვენი მომავალი. აბა როგორი იქნება? გაგვახაროს ოშოძენ ტარო, ნახოთ აბა.
ცოტა არ იყო დაკომპლექსებული ხართ ამ წარსულისგან, კიდევ ვერ გამოდიხართ ცოტა ხანი. აქ ჩანს თქვენი რაღაცნაირად ჩაკეტილობა. ჩაკეტილი ხართ რაღაც თქვენს თავში. მარტოდ გრძნობთ თავს, ფიზიკურად მარტოდ კი არა, სულიერად მარტო. აქ თქვენი რწმენის ნაკლებობა ჩანს, ვინაიდან მარტო ადამიანი მაშინ გრძნობს თავს, როცა რწმენაში არ არის. თუ რწმენაში ადამიანი, ის მარტო არასოდეს არ იგრძნობს თავს. ჩანს თქვენი გამოცდილება, რა თქმა უნდა, მწარე გამოცდილება, არასასურველი გამოცდილება, რომელიც გაფიქრებთ, ცოტა არ იყოს სიმძიმეს გრძნობთ ამ თქვენი არასასურველი, არასასიამოვნო გამოცდილებისგან. ეს თქვენი განწყობა ანელებს თქვენს ცხოვრებას. თქვენ წარსულით ცხოვრობთ, თქვენ არ გამოდიხართ წარსულიდან. იმისათვის რომ დაადგეს საშველი, ასე ვთქვათ, თქვენს მომავალს და თქვენს ცხოვრებას და ასე ვთქვათ, გამონათება იყოს, ხო? უნდა გამოხვიდეთ წარსულიდან, შემოკარგო. ეს ძალიან ანელებს თქვენს ცხოვრებას, თქვენს მომავალ ცხოვრებას და ძალიან უჭყობას აკეთებთ ამას, რომ თქვენ სუდრიალებთ, აი რაღაც წარსულზე ფიქრებით, არ გამოდიხართ აი წარსულიდან. გამოდით, შემოკარგო, გამოდით. ყველაფერი კარგად გელოდებათ, ყველაფერი კარგი გელოდებათ წინ. აი ნახეთ, ეს იყო თქვენი მოგზაურობა ცხოვრებაში. ზოგი ნაბიჯი, უსიამოვნო, ზოგიც ხალისიანი, სასიხარულო, მაგრამ ძირითადად უფრო უსიამოვნო. მაგრამ ნახეთ, თქვენი მოგზაურობა მთავრდება დიდი გამარჯვებით, ვინაიდან თქვენ ენერგიით ივსებით თან ამის პარალელურად. თუმცა მტკივნეული გზა გაიარეთ, მაგრამ თქვენ ხო სულიერად გაიზარდეთ. თქვენ ხო გამოცდილება მიიღეთ, ძვირფასი გამოცდილება მიიღეთ. თქვენ გაიზარდეთ სულიერად, გაძლიერდით, უფრო ფრთხილად იქცევით. ეს არის ერთგვარი, ეს არის წარმატების, ცხოვრებისეული. თქვენ უკვე იმსახურებთ დიდ სიხარულს, რომელიც გელოდებათ. მაგრამ რაღაცნაირად კიდევ მაინც ვერ თავისუფლდებით, იცით? არ ვიცი, მე ეს თქვენ აღზრდაშია დაშვებული შეცდომა, ასეთი ოჯახში გაიზარდეთ, ასე გაგზარდათ თქვენმა მშობლებამ, თუ რაშია საქმე. თქვენ ლომი, თავისუფლების მოყარე ლომი, ცხრების ფარაში ცხრად მიგაჩნიათ თქვენი თავი, გესმით? იმ დროს, როცა გავიწყებოთ, თქვენ ხართ ლომი. თქვენ ხართ გაბედული, დამოუკიდებელი პიროვნება, ძლიერი პიროვნება და ნუ დაგავიწყდებათ, რომ ცხვარი ცხვარია და ლომი კიდე ლომი. მოკლედ რომ გითხრათ, ცხოვრება თქვენგან მოითხოვს უფრო მეტ სითამამეს. თქვენ გეუბნებოდნენ, რომ აქეთ-იქით შეიძლება ოჯახის წევრებიც გიყიჟინებდნენ და გეუბნებოდნენ, რომ რასაკეთებ, როგორ იქცევი. აი რაღაცი თითქოს სულ მორალზე გელაპარაკებოდნენ, სულ მორალი, სულ წესიერება, სულ ისა. და აი გირჩევთ ეს არკანი, რომ თქვენი მიზანდასახულობით, ხო, თქვენ ბევრს მიაღწევთ. თქვენ არ ხართ ზოგადად ისეთი, როგორც უმრავლესობა, მაგისი თქმა მინდა, გესმით? აი ამ არკანის აღწერა მინდა წაგიკითხოთ. ეს კარტი გვიყვება ძველ ძენურ ისტორიას ლომის შესახებ, რომელიც ცხვრის მიერ გაიზარდა და რომელიც ფიქრობდა, რომ თვითონაც ცხვარია. მანამ სანამ იგი მოხუცმა ლომმა არ შეამჩნია, გუბესთან არ მიიყვანა და თავისი გამოსახულება არ აჩვენა. ბევრი ჩვენგანი ამ ლომს ჰგავს, საკუთარ თავზე ხედვა პირდაპირი გზით გამოცდილებაში არ გვეძლევა, არამედ მას ვაყალიბებთ სხვების აზრებიდან გამომდინარე. გარედან მოხვეული პერსონალობა ცვლის ინდივიდუალობას, რომელიც ადამიანის შინაგანი არსებიდან უნდა ამოზრდილიყო. ჩვენ მორიგით ცხვარი ვხვდებით ფარაში, რომელსაც თავისუფლად გადაადგილება არ შეუძლია, რადგან გაუცნობიერებელი გვაქვს ჩვენი პირადი, ნამდვილი იდენტობა. დროა გუბეში საკუთარი ნამდვილი ანარეკლი დაინახოთ და იმოძრაოთ, რომ გაარღვიოთ ის განპირობება, რომელიც სხვებმა შთაგაგონეს, რომ დაგეჯერებინათ საკუთარი თავის შესახებ. იცეკვეთ, ირბინეთ, იძუნძულეთ თუნდაც, გააკეთეთ.
გააკეთეთ ჯიბერიში ნებისმიერი რამ, რაც თქვენში მძინარე ლომს გამოაღვიძებს. ხომ ხვდებით? ლომი, რომელიც ვერასოდეს ვერ გახდება ცხვარი. აი ესეთი პიროვნება ხართ თქვენ. ანუ ამით იმის ითქმა მინდოდა, რომ თქვენს აღზრდაში და თქვენმა ცხოვრების პირობებმა თქვენს პიროვნებაზე ძალიან დამდგუნველად იმოქმედეს. მაგის ითქმა მინდოდა. ხო, ეს რაც შეეხება მომავალს, მოდით ახლა ჩვენ მოვიშველიოთ ლენორმანი და რას გთავაზობთ ლენორმანის ორაკული თქვენთვის. მიყვარს მე ლენორმანისგან იღბლიანი არკანების ამოღება. აბა ვნახოთ, რას გთავაზობს თქვენთვის. აბა მზად ხართ? მოემზადეთ. ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. ტაროს შეუძლია ადამიანის ცხოვრების დაპროგრამება. აბა ვნახოთ, როგორ, რა იღბლიან არკანებს გთავაზობთ ორაკული თქვენ, რომელსაც აი ასეთი წარსული, ასეთი აწმყო და ასეთი მომავალი გელოდებათ. აბა ვნახოთ. ნახოთ, აბა ამ იღბლიან არკანებზე ბევრი რამეა დამოკიდებული. ამ იღბლიან არკანებს შეუძლიათ თავიანთი ინფორმაციით გადააპროგრამონ თქვენი მომავალი ცხოვრება. აბა ვნახოთ, როგორი იღბლიანი არკანები ამოვა აქ. ვაჩერებ ჩეხვას და ნახოთ აბა რა გაფრთხილება იქნება, რა იღბლიანი არკანები იქნება თქვენთვის. თქვენკენ მოიჩქარის ბედი ჩემო კარგო, რომელიც ჯერ არ იცით. ეს იქნება ბედნიერება. თქვენ ბედნიერი, აი ნახეთ, როგორი ბედნიერი მომავალი გაქვთ გესმით? აი ნახეთ, თქვენკენ მოიჩქარის ბედნიერება, რომელზედაც ჯერ აზრზედაც არ ხართ. ეს არის თქვენი მომავლის იღბლიანი არკანების კომბინაცია. შეგიძლიათ გადაიღოთ და შეინახოთ. აი ესეთი იყო იღბლიანი არკანების კომბინაცია ლენორმანისგან. ძირითადად კი გავშალეთ ორაკული თქვენს წარსულზე, აწმყოზე და მომავალზე. ასეთნაირად ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა დასასრულს მიუახლოვდა. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ჩემო კარგებო ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ და ლაიქების ნიშანზე. პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. მიმეორებ 599577 343. პერსონალურად ტაროს გაშლა იქნება ფასიანი. უფრო მეტი ინფორმაციისთვის დამირეკეთ, მომწერეთ WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში და ვთქვათ დრო, საათი და თქვენთვის პერსონალურად გაიშლება ტაროს კარტი. თქვენ დასვალთ შეკითხვებს და ტარო გიპასუხებთ. ამ ინფორმაციით თქვენ შეიარაღდებით და შესაბამისად იქნებით უფრო გაფრთხილებული მოსალოდნელი სიტუაციისთვის. აი ასეთნაირად ჩემო კარგებო, დასრულდა ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა ასეთ თემაზე: თქვენი წარსული, აწმყო და მომავალი გზა. როგორი იყო, როგორი არის და როგორი იქნება. გაიშალა ოშოწენ ტარო და შემოგთავაზეთ ლენორმანისგან იღბლიანი არკანების კომბინაცია. ასეთივე იღბლიანი არკანების კომბინაცია გადმოგეცემა თქვენ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. ინდივიდუალურად თქვენი საკუთარი, თქვენს ცხოვრებასთან მისადაგებული იღბლიანი არკანების კომბინაცია. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.